სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არი ღმერთი. მადლობას ვტირავთ უფალს მისი წყალობისათვის. აი ეს წყალობა გამოვლინდება ყოველ ადამიანზე. ადამიანმა უნდა ჩაიხედოს თავის გულში. ჩვენ ვეძებთ ღმერთს ჩვენს გარეშე ყოფსა და სინამდვილეში უფალი ჩვენშია და ჩვენ ვართ მასში.